ჩვენთაგანი მილიარდობით უჯრედი ვართ ფაქტიურად და თუ იცი ამ უჯრედს რა უნდა და აკეთებ იმას, ხო? ჩათვალე, რომ შენ იცი ის საიდუმლო, რასაც ქვია, როგორ ვიყო მუდმივად ჯანმრთელი. იმიტომ რომ ამ მილიარდობით უჯრედებიდან წარმოიშვება ქსოვილები, ხო? აი, მაგალითად ძვლოვანი ქსოვილი, ეპითელური ქსოვილი, მინისებური მხედველობა, კუნთოვანი, მაგალითად გული, კუნთოვანი ქსოვილია, ხო? ქსოვილებისაგან წარმოიშვება ორგანოები, გითხარით, გული კუნთოვანი ქსოვილია. ორგანოებისაგან სისტემა, მაგალითად გუსახთა სისტემა, ხო? სულ 12 სისტემა გვაქვს. ანუ რა გამოდის, ხო? თუ ვიცი რა უნდა უჯრედს, ვიცი 12-ვე სისტემას რა ჭირდება სიგიანსაღისათვის. და გეტყვით, რომ ამ უჯრედს ჭირდება მარტივი 4 ქმედება. პირველი, გეუნება დამარწყულე, იმიტომ რომ 70% წყალი ვართ. გეუნება, რომ გამწვინდე კაცო პერიოდულად, ხო, ვინძურდები თითოეული ჩვენთაგანი, მომაწოდე ყოველდღე უჯრედული კვება, რომ ახალი ჯანსაღი უჯრედები ავაშენოთ და დამცა.